Rubrica și ertinitis istoria, udidez cartelul țelalze, Nicol Ortipanițeze, Mogipoebit, Nicom Tavidan, țela poezii, da, Ițhotana, țela supros, zmas, achithebda. Etchel, Iasonma, Nicosmos era, Nicolos, Islas, Lexa, da, Gizeria, Ege, Mothrobat, Geza, dao. Șemdec și Didi cartelul în țela, Lixeneb, dar o stored, mașin, Mihta, rom poezia, Misi, Sakme, Ariho. Arvici, s-o dituara, magram, Nicol Ortipanițe, germanul ieni specialist, Iho, da, stored, man, șekna, irveri germanul ieni, Sahem, Zvanelo, cartul să განმანათლებლო სისტემისთვის. Იგი თავად ასწავლიდა გერმანულ ენას თბილისსა და ქუთაისის სკოლებში და 1928-40 წლებში საქართველოს ინდუსტრიულ ინსტიტუტში, სადაც შემდგომ უცხო ენათა კათედრის გამგეც კი გახდა. Მოკლედ ნახოთ რეპორტაჟი სახმუზეუმიდან, სადაც ქართული პროზის უდიდესი ნაწარმოები შეიქმნა. Ეს ჩუნეშია დიდი ქართველი მწერლის პროზაიკოსის ნიკოლ ორტიფანიძის სოფელი. Ცნობილია, რომ მისი დიდგვაროვანი წინაპრები თავადები აქ 20 სოფელს განაგებდნენ და ყველაფერი აქედან სოფელ ჩუნეშიდან იმართებოდა. ადრე აქაურობას დიდი გალავანი ჰქონია. აქ კარის ეკლესიაც ყოფილა და არც თუ შორ მანძილზე სასახლეს მდგარა, მაგრამ შემდეგ ყველაფერი დაინგრა, გაძარცვეს და წაიღეს. დღეს ასე გამოიყურება შენობა, სადაც ნიკოლ ორტიფანიძის სახმუზეუმი მდებარეობს. Am კარმიდამოში გაზრდილი ნიკოლ ორტიფანიძე მოგვიანებით მხატვრული სიტყვის ბრწყინვალე ოსტატი გახდა. Მან თავისი ნაწარმოებებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა 20 საუკუნის ქართული პროზის განვითარებაში. Იმერეთის მეფის კარზე მიღებული დიდგვაროვანი ოჯახის მთავარი ქონება განათლება იყო. 6 და-ძმიდან ნიკოს გარდა კიდევ 2, იასონი და ალექსანდრე ასევე ცნობილი საზოგადო მოღვაწეები გახდნენ. Nicol Ortkepanidze სახმუზეუმში მწირია მისი პირადი ნივთები გამომდინარე იქედან, რომ კომუნისტების დროს ბევრი მისი ნივთი დაიკარგა და შესაბამისად რამოდენიმე ნივთია დარჩა, რომელზედაც ჩვენ დღევანდელ დღეს შეიძლება ვისაუბროთ. Nicol Ortkepanidze სახმუზეუმმა ფუნქციონირება 1984 წელს დაიწყო. Დღეს მუზეუმში 1000-მდე ექსპონატია დაცული. Მათ შორის რამდენიმე ათეული დიდი ქართველი მწერლის ნიკოლ ორტიფანიძის პირადი ნივთია. დაახლოებით ასე გამოიყურებოდა სამი საუკუნის წინ თავად ორტიფანიძეების სახლი. ეს ნიკოლ ორტიფანიძის პორტრეტია. ეს ნივთი ამ პორტრეტთან შემთხვევით არდევს. მუზეუმის ამჟამინდელი შენობა ადრე მეზობელი სოფლის კულტურის სახლი ყოფილა. 80-იანი წლების დასაწყისში ნაგებობა დაუშლიათ და მისგან ორტიფანიძეების სახლის მსგავსი ოდა აუშენებიათ. Საოჯახო ნივთები კი შთამომავლეს შეუწირავთ. ეს ქართველი მწერლის საძინებელი ოთახია, საწოლით, მაგიდით და აკვნით. დიდგვაროვანი თავადების ოჯახს ნივთებიც ასეთივე დიდებული ჰქონია. Ეს ბუფეტი არის ძველი ლოთქიფანიძეების ნაკონი და აქ ინა ეს არის ნიკოს მშობლების ნიკოს ბუფეტი. ნიკო ლოთქიფანიძის მშობლების ნაკონი ბუფეტი და აქ ძირადღირებულ სერვისებს და რაღაცებს ნახავდნენ და როდესაც სტუმრების მოდიოდნენ გამოქონდათ ამით უმასპინძლდებოდა. ბევრი გაქვთ ასეთი ნივთები? ასეთი ნივთი კიდევაც აქაც გვაქვს. აქაც კი, ესეც ბუფეტი არის და აქაც ჭურჭელი. ეს ანტიკვარული ძველი ჭურჭელია ნიკოლ ორტიფანიძის და მისი მშობლების ნაკონი. ესენი მოიტანეს თამამად. თამამად მოგვაწოდა მუზეუმში. ასევე ნიკო უცხოეთში დადიოდა და სავარაუდოდ იქ აქვს შეძენილი ეს. და ეს რა არის? ეს არის შამპანურის ჩასაციებელი. Da, შეიძლება სავარაუდოდ ღვინოსაც აციებენ შიგნით. იმერულს. იმერულს. ასევე შანდალიც უცხოეთიდან აქვს სავარაუდოდ ჩამოტანილი და სტუმრები რომ მოდიოდნენ, მაშინ იყვნენ და ასედაც თავადები ცხმარავდნენ ჭრაქის ლამპას. ხო, შუშუქობის დროს. შუშუქობის დროს. და ესეც ნიკო ლოთქიფანიძის პირადი ნივთი არის სათუთუნე და ესეც უცხოეთში შეძენილი. აქ ჩვენთან რაც არის ყველა ნივთი მისი ოჯახმა მოგვაწოდა და არის ნიკოს ორტიფანიძის მშობლების ნაკონი. მუზეუმს ქართველი პროზაიკოსის სულ რამდენიმე პირადი ნივთი აქვს. ეს ნივთები და მუზეუმში გამოფენილი დოკუმენტური მასალა ზუსტად გადმოსცემს თუ როგორ ზედმიწევნით იცნობდა თავადი მშიერ გლეხთა ცხოვრებას. 1922 წელს სწორედ ამ მაგიდაზე დაიწერა ორგვერდიანი ნოველა ტრაგედია უგმიროთ, სადაც აღწერილია შიმშილის, საარსებო ლუკმაპურის მოპოვებისთვის ბრძოლა და იმ ადამიანის ცხოვრება, რომელიც ოფიტმა პრობლემებმა ფსიქოლოგიურ შოკში ჩააგდო, მხეცად აქცია და თვითმკვლელობამდე მიიყვანა. აქვე დაწერა თავსაფრიანი დედაკაცი. ეს ნოველა ქართული იმპრესიონიზმის ერთ-ერთი მთავარი ნაწარმოებია.
ერთ-ერთი არის მათ შორის ტყავის ჩანთა, რომელიც ახლა გაცვეთილი არის ხმარებისგან, რომელსაც თან ატარებდა ყოველთვის და რომელშიც ჰქონდა მისი ჩანაწერები, პირად ნივთებს ინახავდა. Ასევე გვაქვს მისი ხელის ჯოხი, რომელსაც ამავდროულად თან ატარებდა, ძალიან უყვარდა და შესაბამისად რამოდენიმე ფოტოც გვაქვს, რომელზეც არის აღბეჭდილი Nicol Ortkipanidze თავისი ხელის ჯოხით. Nicol Ortkipanidzis წარმატებულ შემოქმედებაში მისი წინაპრების ბიოგრაფიამაც ითამაშა. Წერლის წინაპრებს ფიცის კაცებს უწოდებდნენ. Ეს კი იმას ნიშნავდა, რომ ქვეყნისთვის ყველაზე რთულ პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების გადაწყვეტა სწორედ მათანდობდნენ. Წერლის ბაბუა გიორგი ლეონიძე ფიცის კასთა წინამძღოლი ყოფილა. Თავის დროზე ცნობილი საზოგადო მოღვაწე იყო მწერლის მამა, მერაბ ლორთქიფანიძე. Მას ერთ-ერთ პირველს ჯერ კიდევ საგლეხო რეფორმის გატარებამდე გაუთავისუფლებია თავისი ყმები და თავისუფლება მიუნიჭებია. Ქართველი მწერალი ავსტრიაში ცხოვრების დროს ორჯერ დუელში ჩაერთო. Ბოლოს რუს გენერალთან, რომელმაც ქართველები აუგად მოიხსენია. Დუელი ქართველი მწერლისთვის ღირსეულად დასრულდა. Nicol Ortkipanidzis ათასობით ნივთი ისტორიებთან ერთად ახლა სოფელ ჩუნეში იმ სახში ინახება, რომლის კარები ლორთქიფანიძეებმა მეოცე საუკუნის დასაწყისში საბოლოოდ გამოიხურეს. Reportajii, cu Rogers Holtvis, șemețnebiti, ძალიან საინტერესო დიდებულ ადამიანზე, მადლობა გოდერძის. Mis rubrica s-a ertinit tis istoria, romelis grțel de barat. Nicol Ortkipanidze, tkvat, albat, čem tu ispira, dat, izda Mihail Džavahišvili, arian, terlebi romlebmat, ise martivat, kakva gebinis, im dros halas rauči, hvailas tu izgasa gebi, hoda, calian, emociuri, amitomat, čem jadrit, calian, calian, ti dada mi-a zekondat, reșen. Rubrica momzadebuli da didi madloba amistvis. Ძალიან საინტერესო აქ ერთი მომენტიც არის, რომ ესეთი დიდგვაროვან თავად, თავადიშვილს ასე შეეძლო დაეწერა მშიერი გლეხის ისტორია. Და გასაკვირი ალბათ იმიტომაც არ არის, რომ შესაძლოა ბოლო ფრაზაში მამამისმა ყმები გლეხთა, ასე ვთქვათ, აი ამ რეფორმამდე გაათავისუფლა ადამიანები და მათ თავისუფლება მიანიჭა და რაც ყველაზე მთავარია, 20 სოფელი, რომელსაც ლორთქიფანიძეები განაგებდნენ, სწორედ ამ სოფლიდან იმართა ხდებოდა. სოფლიდან სადაც ამათ სასახლეც ჰქონიათ, გალავანიც ჰქონიათ, მერე კომუნისტებმა ყველაფერი როგორც წესი იყო მოშალეს და ანგრეს და ის სახლი, რომელზეც ნივთებია დღეს პირადი ნივთები და ლიტერატურული მუზეუმია, სხვა სოფელში კულტურის სახლის შენობა ყოფილა, ის დაშალეს და ზუსტად მსგავსად ააგეს აქ ის სახლი. ხო სამწუხაროა, რომ ასეთი ადამიანების და ასეთი გვარის და წერლის მუზეუმს ვარ შეიძლება წაეშალათ ეს ისტორია, წაეშალათ საქართველოს ისტორია, რა თქმა უნდა. Ვერ განხორციელდა და ვერ განხორციელდა. Არა, ხალია, როცა ჩვენ აუგად ვიხსენიებთ იმ პერიოდს, სწორედ ასეთი მაგალითების და სწორედ ასეთი კონკრეტული ფაქტების გამო.